Благославяме ви. Благославяме вето на президента. Ми весалме би импакс, ром амуцлевис парламентис меотхе самушао цели, да ицко исе, рогорц ес гансазгулия шуени парламентис регламентит. Рогорц еси, президенти, парламентис пирвели ес номазе, камудис парламентис синеш. Меотхе цел шуен рогорц еси вакция цесат. Да ес карги. Ми весалме би импакс, ром ერთგვარი პრობლემების მიუხედავად პრეზიდენტის გამოსვლას უსმენდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები. ესეც წესისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯია. მივესალმები იმას, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეები ასევე ისმენდნენ აქ პარლამენტის მთავარ დარბაზში პრეზიდენტის გამოსვლას. ჩვენი მოწვევის პარლამენტმა მეოთხე დამამთავრებელი წელი დაიწყო პოლიტიკური წესრიგის დადგენით ქვეყანაში და იმასაც მივესალმები, რომ ყოველ შემთხვევაში ჩემს გამოსვლამდე კორექტულია უმრავლესობის და უმცირესობის ფრაქციების ხელმძღვანელთა გამოსვლები. ესეც პოლიტიკური წესრიგისკენ გადადგმული ნაბიჯი იყოს იქნება. ევროპული პოლიტიკური არჩევანი ნიშნავს ევროპულ პოლიტიკურ წესებს. მე განსაკუთრებით მივაქცევდი ყურადღებას იმ ფაქტს, რომ პრეზიდენტმა მის გამოსვლაში ხაზი გაუსვა პოლიტიკურ პარტიებს როგორც პოლიტიკის წამყვან სუბიექტებს. დიახ, პოლიტიკური პარტიებია პოლიტიკის სუბიექტები დემოკრატიულ სამყაროში. ჩვენი კონსტიტუცია არ არის უნაკლო და ის გავს საპარლამენტო რესპუბლიკას მისი მოწყობით და საპარლამენტო რესპუბლიკებში სწორედ პოლიტიკური პარტიების როლი არის განსაკუთრებით განსაზღვრული პოლიტიკის კეთებაში. გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პირველი პრეზიდენტი ხოისი ლიბერალი კაცი იყო, ამბობდა პოლიტიკოსისთვის უმნიშვნელოვანესია ზნეობრივი ცნობა. გერმანიის მოქმედი პრეზიდენტი გაუკი აღმოსავლეთ გერმანიაში დისიდენტობდა და მთელი აღმოსავლეთ გერმანიის საბჭოთა წნეხის ქვეშ ყოფნის პერიოდში იყო მედროშე და ორიენტირი თავისუფლების წინააღმდეგობის და ის დღეს გერმანელმა ხალხმა პრეზიდენტად აირჩია. ის დღეს გერმანიის პრეზიდენტია. როგორც პირველი ისე მოქმედი და ისე მათ შორის ვინც იყო პრეზიდენტები, აი ამ კლასიკური ტიპის საპარლამენტო რესპუბლიკაში იყვნენ უპირველეს ყოვლისა მორალური ავტორიტეტები გერმანელი ხალხის. და გაუკის მთავარი თემა არის სწორედ ეს, რომ ის ძალიან სანდოა ამ ყველაზე დიდი, ყველაზე წარმატებული, ყველაზე დიდი ეკონომიკის მქონეს ევროპული სახელმწიფოსთვის. საპარლამენტო რესპუბლიკებში პრეზიდენტები არ ქმნიან პოლიტიკას. საპარლამენტო რესპუბლიკებში და ჩვენი ქვეყანა უფრო საპარლამენტოა ვიდრე სხვანაირი. სწორედ აქეთკენ მიდის. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს აქ ჩემმა წინა გამოსვლელმა ბატონ აღვინიაშვილმა ახსენა 2004 წლამდე თურმე სუდი ამბები ხდებოდა საქართველოში. კი, ჩვენ გვახსოვს
Შევარნაძის და აბაშიძის რეჟიმის წინააღმდეგ ძალიან ბევრი არა ვართ, მაგრამ ვართ ხალხი შემორჩენილი ქართულ პოლიტიკაში. მე ხლა არ მინდა ნიშნის მოგებით ვილაპარაკო, უბრალოდ შეიძლება მეშლება რაიმე. ბატონი ღვინიაშვილი არ მახსენდება შევარნაძის დროს რაღაცა წინააღმდეგობის ფრონტზე. მაგრამ მახსენდება საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტი, ბატონი გიორგი მარგველაშვილი, რომელიც საზოგადოებრივ, პოლიტიკურ თემებზე საჯაროდ ესაუბრებოდა ქართველ ხალხს. ის არ ყოფილა უშუალოდ პოლიტიკაში, მას არ ქონია რაიმე პარტიული პოლიტიკური თანამდებობა, ანუ ის არ ყოფილა პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები პირი. ახლაც ჩვენი მოქმედი კონსტიტუციით მას როგორც პრეზიდენტს ეგრძალება პარტიული თანამდებობის დაკავება შესაბამისად რაიმე პარტიული გადაწყვეტილების მიღება. და ამის მიუხედავად ბუნებრივია მისი წარმატება დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მაღალი იქნება მისი ნდობა ქართველი ხალხის მხრიდან. და ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილს მაღალი ნდობა აქვს დღეს საქართველოში. რესპუბლიკური პარტია არ ყოფილა, ისე როგორც ნებისმიერი სხვა პარტია კოალიციის, ინიციატორი გიორგი მარგველაშვილის პრეზიდენტად დასახელების. ეს იყო კოალიციის დამფუძნებლის, მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, რომელსაც ჩვენ, ისე როგორც კოალიციის სხვა პარტიები, დავეთანხმეთ. ჩვენ მივიღეთ ივანიშვილის ეს ინიციატივა და შემოთავაზება. რესპუბლიკური პარტია ნორმალურად მოგრძელებული აქტიურობით იყო ჩართული გიორგი მარგველაშვილის საპრეზიდენტო კამპანიაში და ჩვენ ნამდვილად არ ვიყავით ნომერ პირველი მეხუთმენი მარგველაშვილის ამ კამპანიის დროს. პოლიტიკურად მას მხარს უჭერდით და უჭერდით ფიქრობ კვალიფიციურად. სადღეგრძელოებს არ ვამბობდით. და როდესაც ლამი ჯვაროსნული ლაშქრობა გამოცხადდა პრეზიდენტ მარგველაშვილის წინააღმდეგ, რესპუბლიკური პარტია არ ჩავერთეთ ამ კამპანიაში. არა იმიტომ, რომ მარგველაშვილთან რაიმე პოლიტიკური სიახლოვე ჰქონდა, რაიმე რაღაცა ღია თუ ფარული გარიგებები ჰქონდა, არამედ იმიტომ, რომ პრეზიდენტი არც მტერია და არც მეგობარი, პრეზიდენტი ინსტიტუტია. და ჩვენ ეს ასე ვთქვით მაშინაც, ასე ვამბობთ ახლაც, ასე ვიტყვით ხვალაც. ერთი წლის შემდეგ პრეზიდენტი მარგველაშვილი ამ დარბაზში კვლავ გამოვა. დარბაზში ზოგი დახვდება მას, ვინც დღეს დახვდა, ბევრი სხვა იქნება, მაგრამ პრეზიდენტი მარგველაშვილი გაისათაც იქნება პრეზიდენტი მარგველაშვილი. მე მას წარმატებებს უსურვებ, რომ ის ნდობა მოიპოვოს, რომელიც რთულია საპარლამენტო რესპუბლიკებში და მოპოვებული რაც აქვს, ის გაამყაროს, რათა არ დაჭირდეს მას რაიმე ტიპის პოლიტიკური თამაშები, იმიტომ რომ ეს არ არის მისი ფუნქცია. საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტის ფუნქცია არის კვალიფიციური ხედვების შემოთავაზება, გაცხადება, მორალურ ავტორიტეტად ყოფნა და კონსტიტუციის გარანტია. რა თქმა უნდა, ჩვენი კონსტიტუციით საქართველოს პრეზიდენტს საკმაო უფლებები აქვს, მის გარეშე ვერ ფუნქციონირებს საკადრო საკითხებში. ძალიან ბევრ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებს ის, მარტო არ იღებს, მაგრამ მის გარეშეც ვერავინ ვერ იღებს, ვერც მთავრობა და ვერც პარლამენტი. ამიტომ ჩვენ მასთან ერთად მუშაობთ და ეს არის ჩვენი ვალდებულება, პარლამენტის ვალდებულება და მთავრობის ვალდებულება. დეკემბრის ბოლოს მთავრობის დამტკიცებისას გიორგი კვირიკაშვილმა ბრძანა აქ ამ ტრიბუნიდან: ქვეყანაში შეიქმნა ახალი პოლიტიკური რეალობა. დიახ, ქვეყანაში კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრად გახდომის შემდეგ შეიქმნა ახალი პოლიტიკური რეალობა. მეც დავეთანხმები პრემიერ-მინისტრს.
ამ ახალ პოლიტიკურ რეალობის შემადგენელი ნაბიჯებია. პრემიერის და მთავრობის ყოფნა პრეზიდენტის პარლამენტში მოსვლისას, პრემიერის სიტყვები, რომ პრეზიდენტი მუშაობს იქ, სადაც უნდა მუშაობდეს, მე ამას ვადასტურებ და პრინციპულად არ ვიღებ პარლამენტის ამა თუ იმ პარტნიორი ფრაქციის მხრიდან და მათი წარმომადგენლების, ხელმძღვანელების მხრიდან რაღაცა ნაგვიანებს, აკვედურებს. თუ ჩვენ გსურს ევროპული არჩევანი, თუ ჩვენ გსურს აბოლოოდ დამშვიდობოთ პოსაბჭოურობას, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ ქართული პოლიტიკა უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ევროპული. ევროპული პოლიტიკა არის კოალიციური. საპარლამენტო რესპუბლიკებში ევროპული პოლიტიკა როგორც წესი არის კოალიციური. ის შედგება როგორც წესი ორი ან მეტი პოლიტიკური პარტიისაგან. ჩვენ ქართველი რესპუბლიკელები ძალიან კმაყოფილები ვართ, ამაყებიც ვართ იმით, რომ გასული წლის მაისიდან საქართველოს მთავრობაც კოალიციურია. რესპუბლიკელი მინისტრები არიან არა მარტო იმიტომ, რომ ისინი კვალიფიციური კადრები არიან, არამედ იმიტომ, რომ ისინი რესპუბლიკელი მინისტრები არიან. ჩვენ სწორედ ამას უსვამთ ხაზს, მათ კვალიფიციურობას და მათ პოლიტიკურ კუთვნილებას. და ეს არავისთვის მიუღებელ გაუგებარი არ უნდა იყოს. პრეზიდენტმა ილაპარაკა მედიის თავისუფლებაზე. მედია თავისუფალია დღეს საქართველოში. და საქართველოში არის ისეთი მედია საშუალებებიც, რომელთაც აქვთ უფლება იყვნენ ისეთი, როგორებიც არიან. ეს ბოლო ერთი ორი თვეა ანტირესპუბლიკური კამპანიის სერიოზული მოძალება იმ მედიაში, რომელიც შეიძლება, რა ვიცი, ყვითელია, წითელია, თუ როგორიც არის. და ჩვენ ცნობთ უფლებას, რომ იყოს ასეთი მედია. როგორც ასეთი შემადგენელი მედიის არ არის წამყვანი ქართული მედიის და ქართული თავისუფალი აზრის. ორკესტრირებული შეკვეთილი კამპანია. იქნება ეს ანტირესპუბლიკური თუ რომელიმე სხვა პარტიის წინააღმდეგ მიმართული, განწერულია მარცხისთვის. და ეს უპირველეს ყოვლისა გამოცდილია, მიღებული გვაქვს შედეგები და აი ამ ტრიბუნიდან ღია ტექსტით ვამბობ, რომ საქართველოს პერსპექტივები, მისი პოლიტიკის დეპერსონალიზაცია, ფორმალიზება სრული ქართული პოლიტიკის არის 2016 წლის ამოცანა, ჩვენი მოწვევის პარლამენტის მთავარი ამოცანა. და როგორი ჰარმონიაც არის ამ დარბაზში, რომ თავრობა არის, სასამართლო არის, პარლამენტი ვისმენთ, ერთმანეთს უსმენთ, პრეზიდენტის აყვედურს ისმენს, ეს ყველაფერი ნორმალურია. მაგრამ ეს შედეგს გამოიღებს მაშინ, როდესაც ჩვენ ნამდვილად მივიყვანთ ბოლომდე ჩვენს ამოცანას, ჩვენს ამოცანას გავხდეთ ევროპული პოლიტიკის კონე ქვეყანა. არ გაგვიცია პასუხი ფაქტიურად, გავატარეთ ძალიან სერიოზული და აგრესიული ბრალდებები, თვეზე მეტი გავიდა მას მერე იმ წლის ბოლოს, რომ არიქა, როდესაც საქართველოში შეიცვალა პრემიერ-მინისტრი, როდესაც მიდის პრემიერ-მინისტრი, პოლიტიკის ლოგიკა ამას ყველას გთავაზობდა, რომ ის სიის პირველ ნომრობას არაპირებდა კოალიცია ქართულ ოცნებაში. ის ახლა არც კი არის ქართულ ოცნებაში. მე იმედს გამოვთქვამ, რომ კოალიცია გახდება ევროპული. ჩვენ ნაბიჯები აქეთკენ გადავდგით და ქართული სახელმწიფოს წარმატება 2016 წელს მნიშვნელოვანწილად დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ევროპული იქნება ქართული პოლიტიკური სპექტრი, პოლიტიკური სისტემა, მათ შორის რამდენად კოალიციური იქნება კოალიცია. ჩვენ მივიღეთ კანონი
და ამ კანონის შესაბამისად ჩვენ უსაფრთხოების სამსახური გამოვყავით შინაგან საქმეთა რეფორმა. ჩვენ არ გვჭირდება ოდერები საქართველოში. თუ შეიძლება ბატონო დავით, რო გასულია. ეს რეფორმა ბოლო. მადლობთ.